Manchin, ich habe sehr interessiert, Da amis schemdgom uge chuen khval ofitsialura tsarudgent khalakzudidis merias rogorc fraktsiebi aseve komisiebi im shenishmebs da rekomendatsiebs romelits aris zalyan mishnelovani imisatvis rom 2017 tsels gankhosieldes is proektebi romelits aris aktualuri Budgetis infrastrukturuli natsili arithualitsinebs khalakis rekonstruktsiis da rehabilitatsiis khalakis gapartavebis gegmas arithualitsinebs botanikuri baghis da teatris rehabilitatsias aseve budgetchi archans 260000 lars rovazrebt kulturulas da gatvalitsinebulia kulturuli ghonizebebisvis ra konkretuli shedegi unda moitanos saman tslis bolos khalakshi ararsebobs akhalgazduli politika shesabamisat 95000 lari ratoa gamoqopili matchoris sportuli ghonizebebisvis da akhalgazduli politikisvis ertats resa sportul sportis ganitarebis tsats isedats vazlebs 950000 lars shekitkhobi khonda aseve zugi da თავებასთან ქალაქში არსებული არასაკმარისი ურნების არსებობის გამო და ჩვენ თვით რომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ მერიამ დაიწყოს ასევე სოციალური სახლების ინიციატივაზე მუშაობა რაც ნიშნავს იმას რომ სოციალურად დაუცველებს ქონდეთ თავიანთი საცხოვრებელი ფართი თუ რა სახით მიიღებს თუ მოკლედ ყველაფერი გათვალისწინებულია 2017-ში დაიწყება ბოტანიკური ბაღის რეაბილიტაცია. მე აღნიშნეან გაზაფხულის ბოლოს მაქსიმუმ საფულის დასაწყისში ეს პრობლემა ერთ დასამუღამოდ მოგვარდება. პროექტირების თანხა დამატებით გადაეცა თეატრს. ალბათ იანვრის ბოლოს რეაბილიტაციის პროექტი დასრულებული იქნება და იმედი ახართი ჯგუფი დაიწყებს 2018 წელს მე რამოდენიმე ჯერ ჩემ ინტერვიუში აღნიშნე რომ ღირსეულად შეხვდება 150 წლის და ჩვენი თეატრი ასე რომ 2018 წელს ბოლოს იმედი მაქვს რომ დასრულდება ეს პრობლემაც მოხსნილი იქნება დემოლების გაყვანის თემა ეს უბრალოდ მერის პრეროგატივა არ არის მაგრამ ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ბატონ სოზანსუბართან ეხლა წერილითაც მიმართეთ და იმედი გვაქვს ეტაპობრივად ამ პრობლემასაც მოხსნით. როგორც გავიყვანე მე მოსახლეობას, ისევე დავიწყებ რეაბილიტაცია. წელსაც მე აღნიშნე რომ ორი ბაღის რეაბილიტაცია, სრული რეაბილიტაცია იგეგმება. ერთის ახლის აშენება და მეორის რეაბილიტაცია. დღის განმავლობაში მივიღოთ თქვენგან